გამომშვიდობის, ეს არის გადაცემა დღის თემა და მე მის წამყვანი მარიამ ტლაშაძე გახლავართ. დღეს ჩვენი გადაცემის მთავარი თემა იქნება პანდემია და არჩევნები. სწორედ ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ. ნომერ 32 გორის საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე მალხაზ მირუაშვილი. მოგესალმებით ბატონო მალხაზ, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით. Im sanitarul da higienur წესებზე რომ გვესაუბროთ, რომელიც საარჩევნო ადმინისტრაციამ 31 ოქტომბრის არჩევნებისთვის დაადგინა. Კი ბატონო, მოგესალმებით. საქართველოს ცენტრალური საარჩევნო კომისიამ მიიღო დადგენილება ნომერი 38/2020 ანუ სანიტარულ ჰიგიენურ პროტოკოლი, რომელთაც განსაზღვრული არის საუკუნო საარჩევნო კომისიის წევრების მიერ ამ COVID ინფიცირებასთან დაკავშირებით შესაბამისი ზომების დაცვა, ასევე რა მოთხოვება ამორჩევნოს, როდესაც საარჩევნო ბაზაზე გამოცხადდება. დავიწყოთ იქიდან, რომ ამორჩეველი პირბადის გარეშე საარჩევნო ბაზაზე არ დაიშვება. ასევე საუკუნო საარჩევნო კომისიის წევრები ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ შესაბამის დახურული იქნებიან, შესაბამისი ასე ვთქვათ ხელთათმა რეზინის ხელთათმებით, ასევე პირბადეებით სპეციალური ფარით, რომ მაქსიმალურად იყოს საარჩევნო ადმინისტრაციის თანამშრომლები დაცულები აი ამ დაავადების ინფექციისგან. იქნება თუ არა თერმოსკრინინგი? ამორჩეულის თერმოსკრინინგი არ იქნება. თერმოსკრინინგი ჩაუტარდებათ მხოლოდ საარჩევნო კომისიის წევრებს და უფლებამოსილ პირებს, ვინც საარჩევნო ბაზაზე შეიძლება იყვნენ არჩევნების დღეს. ესენი არიან საარჩევნო სუბიექტების წარმომადგენლები, დამკვირვებლები, ასევე ზემდგომი საარჩევნო ადმინისტრაციის წარმომადგენლები ან წევრები თუ საარჩევნო ბაზაზე შევლენ ისინი. იმ შემთხვევაში თუ პირს დაუფიქსირდა სიცხე, რა ზომები იქნება მიღებული? მოიხსნებიან თუ არა ისინი? Კი ბატონო, აქ ჩვენ ასეთი განმარტება ამ დადგენილებით, რომ თუ ცხელება დაუფიქსირდა 37-ის ტემპერატურა, 37 ცელსიუსის ტემპერატურა, შესაბამისად 5 წუთიანი ინტერვალით მოხდება გადამოწმება. აღნიშნული პირის თუ კიდევ აღნიშნება, მას ვთხოვთ, რომ დატოვოს საარჩევნო უბანი. მაგრამ აქ არის დათქმები პარტიის მიერ დანიშნული კომისიის წევრებთან დაკავშირებით, რომ არჩევნების დღეს დამნიშნავს საარჩევნო სუბიექტს უფლებები ეძლევა, რომ მის ნაცვლად დანიშნოს სხვა კომისიის წევრი. დიახ. იქნება თუ არა დეზობარიერები და სადეზინფექციო ხსნარები? კი ბატონო, საარჩევნო გუნდის შესასრულებელში იქნება დეზობარიერი, ასევე სპეციალური ხსნარი, რომლის მეშვეობითაც ამორჩეველმა აუცილებლად ხელები უნდა დაიმუშაოს, როდესაც საარჩევნო ბაზაზე შედის. თუ უარს განაცხადებს ამორჩეველი პირბადით, დიახ, ან ხელების დამუშავების გარეშე საარჩევნო ბაზაზე შესვლას, მას არ მიეცემა საარჩევნო ბაზაზე შესვლის უფლება. პირბადის შემთხვევაში რამდენად მოხდება პირის იდენტიფიკაცია, თუ პირს დასჭირდება პირბადის მოხსნა? კი ბატონო, კარგი კითხვა. რაც შეეხება პროცედურას, როდესაც ამორჩეველი პირბადით მიბრძანდება საარჩევნო ბაზაზე, მოგეცნებათ, მას საარჩევნო გუნდის შესრულში ხდება ნაკადის მოწესრიგებელი კომისიის წევრი. ნაკადის მოწესრიგებელმა კომისიის წევრმა უნდა სთხოვოს ამორჩეველს, რომ დროებით მოიხსნას პირბადე, გამომდინარე იქიდან, რომ მან მოახდინოს იდენტიფიცირება წარმოდგენილ დოკუმენტთან, ეს არის პირადობის მოწმობა თუ საქართველოს მოქალაქის პასპორტი. ამის შემდგომ უკვე, როდესაც მოახდენს შესაბამის პიროვნების იდენტიფიცირებას, შეუშვებს საარჩევნო ბაზაზე შესაბამის რეგისტრატორ კომისიის წევრთან და როდესაც რეგისტრატორ კომისიის წევრთან მიდის ამორჩეველი, მან ასევე უნდა მოიხსნას დროებით პირბადე, რომ წარდგენილ დოკუმენტში დამომჩნეულთა ერთიან სიაში არსებული ფოტოსურათები, სურათები ერთმანეთთან შეადარეს. და ამის შემდგომ, როდესაც უკვე შედარებას მოახდენს რეგისტრატორი კომისიის წევრი, სთხოვს ისევ, რომ პირბადე მან გაიკეთოს სახეზე და ეს წესები სავალდებულოა, რომ ამორჩეველმა დაიცვას აუცილებლად. დამუშავდება თუ არა სადეზინფექციო ხსნარები თუ ბნები? კი ბატონო, სიახლე არის ის კიდევ ამ დადგენილებით, რომ არჩევნების დღეს ყველა საარჩევნო ბაზაზე იქნება დამლაგებელი, რომელიც ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ იქნება ხელშეკრულებით აყვანილი და კენჭისყრის დღეს დამლაგებელი უზრუნველყოფს საარჩევნო გუნდის დამუშავებას შესაბამისი ხსნარებით. ეს იქნება როგორც მაგიდების, ასევე იატაკის დამუშავება შესაბამისი, როგორც აღვნიშნე, და ხსნარებით.
Ასე მინდა კითხოთ კალმების შესახებაც, იქნება თუ არა ინდივიდუალურები? კი ბატონო. Რა შეიძლება კალამს, როდესაც ამორჩეველი მიბრძანდება უკვე რეგისტრატორ კომისიის წევრთან და გაევლის ყველა პროცედურას, ანუ გადამოწმება მოხდება მისი ამორჩეველთა ერთიან სიაში, ამის მერე რეგისტრატორი კომისიის წევრს ხოვს ამორჩეველს, რომ მან აიღოს ინდივიდუალურად კალმის თარი, რომელიც არის რეგისტრატორ კომისიის წევრთან განთავსებული. Am kalbis tarit amurçeveli. Amurçeveli tertiyatı yaşı. Atkın da helmot evi daha da soru. Biyulet enes mi gebas? Şimdi kum şebzan deba. Parolu kinci sırası kabinaşı sada zgambu hatavuz. Mis nebas? Tan odet pat zgambu avukve parolu kinci sırası kabinden. Ma aynı şunulik alamı ona muhatavuzu. Spesial konteynerşi romel sarçanı bunem zekineba gantavsebu. Tam bir şebzan da atkın oda avukve. Ayrı spesial konteynerde çağırdırız. Dirtat sarçanı kurcu datavuz amurçeveli sarçanı olmaz. Როგორც მაქვს ინფორმაცია, იცვლება კაბინების დიზაინი, რას გულისხმობს ეს ცვლილებები? Ხაი, ფუთხით რომ მას ფარდები არ იქნება ჩამოფარებული და პირით მიტრიალებული იქნება კედლისკენ, რომ ფარულობა მაქსიმალურად იყოს დაცული. გამოდინება იქიდან, რომ რეკომენდაცია ესეთ რომ ფარდები არის ასე ვთქვათ ინფექციის გადამდები შეიძლება აღმოჩნდეს, ანუ რისკი შეიძლება იყოს ამ ფუთხით და ცესკო მიიღო გადაწყვეტილება, რომ საარჩევნო ფარული კენჭისყრის კაბინებზე არ იყოს აღნიშნული ფარდები დამაგრებული. და რამდენად იქნება დაცული მოსახლეობის ამომრჩევლის ჯანმრთელობა, ვინაიდან ეს მთავარი არის თვითონ ამომრჩევლისთვის? Ის წესები, რაც ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ არის დაწესებული, იძლევა მაქსიმალურად იმის გარანტიას, რომ ამორჩეველის ასე ვთქვათ ჯანმრთელობის მდგომარეობა მაქსიმალურად იყოს დაცული საარჩევნო უბანზე. გამომდინარე იქიდანაც, რომ თუ ამორჩეველი როგორც აღმოჩნდა დასაწყისში პირბადის გამოყენებაზე, ასევე შესაბამისი ხსნარი ხელების დამუშავებაზე უარს განაცხადებს, ის საარჩევნო უბანზე არ დაიშვა. Ისევე მისი უსაფრთხოებიდან გამომდინარე და ასევე საარჩევნო ადმინისტრაციის თანამშრომლის უსაფრთხოებიდან გამომდინარე, რომლებიც მოიხსენებათ, რომ თითქმის შეიძლება ითქვას 15-16 საათი იმყოფებიან კენჭისყრის საარჩევნო უბანზე. და საბოლოოდ მინდა გითხრათ, რა რეკომენდაციებს მისცემდით ამომრჩევლებს? Მე რეკომენდაციას უფრო ვიტყოდი, რომ დავიცვათ ცენტრალური საარჩევნო კომისიის 38.020 დადგენილება, დავემორჩილოთ კანონს და საარჩევნო უბანზე შესაბამისად ის მოთხოვნები, რაც დაყენებული არის აი ამ დადგენილებით, დავიცვათ და ცეთ პატივი 1-2-ს და შესაბამისად გავუფრთხილოთ 1-2-ს ჩამთელობას. უღრმეს მადლობა მინდა გადაგიხადოთ ბატონო მალხაზ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მაყურებელ შევახსენებ, ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდათ ნომერ 32 გორის საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე მალხაზ მირუაშვილი. Ჩვენ გადაცემის სტუმარი გახლავთ ცენტრალური საარჩევნო კომისიის პრესპიკერი ანა მიქელაძე. მოგესალმებით ქალბატონო ანა, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებლებს და მადლობას გიხდით მოწვევისათვის. შესაძლებლობა მექნება, რომ თქვენს მაყურებელს მივაწოდო ინფორმაცია, თუ როგორ მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა მათთვის უსაფრთხო საარჩევნო გარემოში და ასევე რა თქმა უნდა დამატებით საკითხებზე, რაც თქვენი მაყურებლებისთვის იქნება საინტერესო, აუცილებლად გიპასუხოთ. მადლობა თქვენ. იმ სანიტარულ და ჰიგიენურ წესებზე რომ გვესაუბროთ, რომელიც საარჩევნო ადმინისტრაციამ 31 ოქტომბრის არჩევნებისთვის დაადგინა. Ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ცესკოს ინიციატივით არის შექმნილი სპეციალური სამუშაო ჯგუფი, რომლის შემადგენლობაში შედიან როგორც ცენტრალური საარჩევნო კომისიის ხელმძღვანელი პირები, ასევე პოლიტიკური პარტიები, სამოქალაქო და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები. სამუშაო ჯგუფის ფარგლებში ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ იმუშავა ჩართულ მხარეებთან ერთად იმისათვის, რომ თითოეულ მოქალაქეს ჰქონდა შესაძლებლობა პანდემიის პირობებში მათი ჯანმრთელობისათვის უსაფრთხო გარემოში მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა და განახორციელონ თავიანთი კონსტიტუციური უფლება, ასევე რა თქმა უნდა მიიღო გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა იყოს დაცული უსაფრთხოების ნორმები საუბნო საარჩევნო კომისიის წევრებისათვის, ადმინისტრაციაში დასაქმებული სხვა პირებისათვის არჩევნების დღეს და რა თქმა უნდა იმ პირებისთვის, რომლებიც უშუალოდ საარჩევნო უბანზე იმყოფებიან. ესენი არიან მაგალითად პოლიტიკური პარტიების საარჩევნო სუბიექტების წარმომადგენლები, სადამკვირვებლო ორგანიზაციების დამკვირვებლები და ასევე მედია წარმომადგენლები. სპეციალური სამუშაო ჯგუფი მუშაობდა ამ დადგენილების პროექტზე
დადგენილების პროექტის თითოეული საკითხი იყო, რა თქმა უნდა, სპეციალური სამუშაო ჯგუფის წევრებთან ერთად გავლილი, შეთანხმებული და საბოლოო ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ უკვე სამართლებრივი ნორმატიული აქტი მიიღო. აღნიშნული სამართლებრივი აქტის მიხედვით ნებისმიერ პირს გარდა ამომრჩევლისა, რომელიც ჩევა საუბნო საარჩევნო კომისიაში, მას უნდა ქონდეს ეკეთოს პირბადე, რა თქმა უნდა, ამომრჩევლებზე, მოდით ესე გავაკეთოთ, ცალკე ვისაუბრებ და ცალკე ვისაუბრებ იმ პირებზე, რომლებიც საუბნო საარჩევნო კომისიაში არიან უფლებამოსილები, რომ იმყოფებოდნენ. პირველი ეს არის, რომ თითოეულ პირს უკეთია პირბადე, რა თქმა უნდა, ისინი გარკვეული წესით იმუშავებენ თავიანთ ხელებს სპეციალური სადეზინფექციო ხსნარით და მათ უკეთდებათ თერმოსკრინინგი. ამასთანავე საუბნო საარჩევნო კომისიის წევრები დამატებით იქნებიან აღჭურვილები სპეციალური დამცავი ფარებით და ხელთათმანებით. რაც შეეხება ამომრჩეველს, ამომრჩეველი საარჩევნო უბანზე შესვლისას არ გაივლის თერმოსკრინინგს, თუმცა მასაც რა თქმა უნდა დაეკეთოს პირბადე და ასევე მანაც უნდა დაიმუშაოს ხელები სადეზინფექციო ხსნარით, რომელიც განთავსებული იქნება საუბნო საარჩევნო კომისიის შესასვლელთან. ამასთან თითოეულ კომისიის შესასვლელთან ასევე არის განთავსებული სპეციალური დეზობარიერი, რომელიც უნდა გაიაროს თითოეულმა ამომრჩეველმა და პანდემიიდან გამომდინარე სპეციალური ქცევის წესების, ასე ვთქვათ, რაც იქნება პოსტერი გამოკრული ყველა საარჩევნო უბანზე. მნიშვნელოვანია, ამომრჩეველი ფლობდეს ინფორმაციას, რომ საარჩევნო უბანზე შესვლისას მას მხოლოდ ორჯერ მოუწევს პირბადის მოხსნა. ეს არის ის საკანონმდებლო მოთხოვნები, როდესაც უნდა მოხდეს ამომრჩევლის იდენტიფიცირება პირველად ნაკადის მარეგულირებელთან და შემდეგ უკვე რეგისტრატორთან, იმისათვის რომ ამომრჩეველთა სიახლში მოხდეს იმის გადასტურება, რომ აღნიშნული პიროვნება ნამდვილად არის ამ უბნის ამომრჩეველი და კონკრეტულად ის ამომრჩეველი, რომელსაც აქვს უფლება, რომ კონკრეტულ უბანზე მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა. სწორედ ამისათვის მხოლოდ რამდენიმე წამით უწევს ამომრჩეველს პირბადის მოხსნა. იმ შემთხვევაში, თუ კი ამომრჩეველს არ აქვს ამ პირბადე, რა თქმა უნდა საარჩევნო ადმინისტრაცია მათ ზრუნველყოფს პირბადით. დამხმარეს საარჩევნო უბანზე იქნება ასევე ინდივიდუალური მოხმარების კალმები. შესაბამისად, ამომრჩეველს შეუძლია, რა თქმა უნდა, თავისი კალამიც იქონიოს თან, თუმცა, რა თქმა უნდა, ასევე ადმინისტრაცია ინდივიდუალური მოხმარების კალამს შესთავაზებს და სწორედ ამ კალმის საშუალებით, რომელიც მანამდე, ასე ვთქვათ, არც ერთ ამომრჩევლის მიერ არ იქნება გამოყენებული, ის განახორციელებს თავის კონსტიტუციურ უფლებას. ამის შემდეგ, როდესაც ის შევა კაბინეში, კაბინიდან გამოსვლის შემდეგ სპეციალურად განთავსებული იქნება ყუთი, სადაც გამოყენებული კალმისტრები მოთავსდება. საარჩევნო ადმინისტრაცია უზრუნველყოფს, რომ მთელი დღის განმავლობაში მოხდეს რამდენჯერმე ხშირად შეხებადი ზედაპირების დამუშავება სპეციალური ხსნარებით და, რა თქმა უნდა, ბუნებრივი ვენტილაცია. მაქსიმალურად ვცდილობ საარჩევნო ადმინისტრაცია, რომ დაცული იყოს ის რეკომენდაციები, რა რეკომენდაციებიც არის გაცემული ჩვენი ჯანდაცვის ექსპერტების მხრიდან იმისათვის, რომ მოხდეს პირველ რიგში ვირუსის გავრცელების პრევენცია და ამასთან, რა თქმა უნდა, დაცული იყოს თითოეული ამომრჩევლის უფლება, რომ ისინი ჯანმრთელობისათვის უსაფრთხო გარემოში ახორციელებდნენ თავიანთ საქმიანობას და ხმისმიცემის პროცედურას ამასთან. ქალბატონო, თქვენ ახსენეთ, რომ თერმოსკრინინგი ჩაუტარდება იქ მომუშავე პირს. თუ იმ შემთხვევაში, თუ იქ დაუფიქსირდა სიცხე, იქნება თუ არა, ან მოხსნილი იქნება თუ არა ის საარჩევნო უბნიდან და იქნება თუ არა პირი, რომელიც შეცვლის ამ ადამიანს? ამასთან დაკავშირებით საარჩევნო ადმინისტრაციამ, რა თქმა უნდა, აღნიშნული დადგენილების პროექტით მიიღო გადაწყვეტილება. შესაბამისად, მაგალითად, თუ კი სიცხე დაუფიქსირდება კონკრეტული პარტიის წარმომადგენელს, რომელიც იმყოფება საარჩევნო უბანზე, მათ ექნებათ შესაძლებლობა შესაბამისად შეცვალონ აღნიშნული პიროვნება. რაც შეეხება საუბნო საარჩევნო კომისიის წევრებს, ასევე შესაძლებელი იქნება, რომ აღნიშნულმა პირმა, თუ კი მას სიცხე დაუფიქსირდება, დატოვოს საარჩევნო უბანი. ასე მინდა კითხოთ მარკირების შესახებ. რა მომენტში მოუწევს პირს მარკირების გაკეთება, როდესაც დაიმუშავებს სადეზინფექციო ხსნარით, თუ ანუ მას შემდეგ მოუწევს მარკირება თუ მანამდე?
როდესაც ამომრჩეველი მიდის საარჩევნო უბანთან ხო შენობასთან, იქ არის განთავსებული სპეციალური სადეზინფექციო ხსნარი, შესაბამისად ჯერ გაივლის ამომრჩეველი დეზობარიერზე, იქვე არსებული ხსნარით გაიმუშავებს თავის ხელებს. ამის შემდეგ ის მიდის ნაკადის მარეგულირებელთან, შესასვლელთან ჩვენ ვიცით რომ დგას პირი, რომელიც ამოწმებს ხო აღნიშნული ამომრჩეველი არის თუ არა იმ უბნის ამომრჩეველი, შესაბამისად სწორედ იქ მოხდება შემოწმება, აღნიშნულ პიროვნებას მარკირება აქვს თუ არა აქვს გავლენა. მე მესმის თქვენი კითხვის არსი რაც არის, თქვენ გაინტერესებს შესაძლებელია თუ არა მარკირების და მაგალითად წაიშალოს, ასე ვთქვათ, მარკირების სითხის კვალი წაიშალოს სადეზინფექციო ხსნარის საშუალებით. ამასთან დაკავშირებით არსებობდა გარკვეული კითხვები საარჩევნო ადმინისტრაციისადმი და რა თქმა უნდა წინა საარჩევნო პერიოდში საარჩევნო ადმინისტრაციის წარმომადგენლებმა გარკვეული ასე ვთქვათ ცდები ჩაატარეს ამასთან დაკავშირებით და ეხლაც როდესაც მარკირების სითხის ახალი პარტია ჩამოვა, რა თქმა უნდა ის შემოწმდება, თუმცა მინდა გითხრათ, რომ მარკირების სითხის კვალს არ შლის სადეზინფექციო საშუალებები. როგორც მაქვს ინფორმაცია, ასევე იცვლება კაბინის დიზაინი, ასე რომ თქვანად ფარდები აღარ იქნება. რას გულისხმობს ეს ცვლილება? ამომრჩეველთა კაბინა ისე იქნება განთავსებული, რომ რა თქმა უნდა პირველ რიგში დაცული იქნება უმთავრესი პრინციპი არჩევნების, ეს არის ხმის მიცემის ფარულობის პრინციპი, თუმცა ის ფარდა, რომელიც ზურგს უკან ქონდა ამომრჩეველს ჩამოფარებული, ის ფარდა არ იქნება განთავსებული, სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ ესეც ერთგვარი რეკომენდაცია იყო, მოიხსენება, როდესაც შედიოდნენ კაბინეში ზურგს უკან ჩამოკიდებულ ფარდას და გვერდებზე ჩამოკიდებულ ფარდასთან, ხდებოდა ამომრჩევლის მხრიდან შეხება და აი ეს შეხება რომ იყოს გამორიცხული, თუმცა ისე იქნება მოთავსებული და განთავსებული ეს კაბინები, რომ აბსოლუტურად იქნება დაცული ხმის მიცემის ფარულობა. იქნება თუ არა შემოწმება, რომ არ დაირღვეს უბნებზე სანიტარული და ჰიგიენური წესები? საუბნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეები, რა თქმა უნდა, არიან ანგარიშვალდებულები და პასუხისმგებლები იმაზე, რომ მაქსიმალურად იყოს გათვალისწინებული ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ მიღებული ნორმატიული აქტი, შესაბამისად რამდენჯერმე მოხდება მათ მიერ, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფა იმის, რომ მოხდეს ხშირად შეხებადი ზედაპირების დამუშავება, ასევე საუბნო საარჩევნო კომისიაში იქნებიან ის პირები, ასე ვთქვათ, ჰიგიენაზე, სისუფთავაზე, ვინც იმუშავებენ, შესაბამისად ეს ადამიანები პერიოდულობით დაამუშავებენ შესაბამის ინვენტარებს. ასევე მინდა კითხოთ კარანტინში მყოფ პირებთან დაკავშირებით, როდესაც პირი კარანტინში იმყოფება, იქნება თუ არა უზრუნველყოფილი მისი ხმის მიცემა, ან თუნდაც ინფიცირებულ ადამიანები როგორ მისცემენ ხმას, როგორ მიიღებენ არჩევნებში მონაწილეობას? გაქვთ თუ არა ამასთან დაკავშირებით? საარჩევნო ადმინისტრაციის პოზიცია არის, რომ თითოეულ მოქალაქეს უნდა ჰქონდეს შესაძლებლობა მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა და შესაბამისად ცენტრალური საარჩევნო კომისია არაერთ ღონისძიებას ახორციელებს ამ მიმართულებით. რაც შეეხება სტაციონარში მყოფ COVID ინფიცირებულ პირებს და ასევე საკარანტინო სივრცეებში განთავსებულ საქართველოს მოქალაქეებს, ამასთან დაკავშირებით საარჩევნო ადმინისტრაცია მუშაობს, სპეციალური სამუშაო ჯგუფი აგრძელებს მუშაობას სწორედ ამ მიმართულებით. რამდენიმე დღის წინ, გუჩინ წინ გაიმართა შეხვედრა სპეციალური სამუშაო ჯგუფის, სადაც ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარემ შეხვედრის მონაწილეებს გააცნო ინფორმაცია სტაციონარში მყოფი პირების შესახებ, ასევე საკარანტინო სივრცეებთან დაკავშირებით, მათი რაოდენობის შესახებ, ამ ეტაპზე რამდენიც არის, და რა თქმა უნდა მიეწოდა სპეციალური ჯგუფის შემადგენლობას ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ რა რეკომენდაციები არსებობს ამ პირების არჩევნებში მონაწილეობასთან მიმართებაში. ძალიან მნიშვნელოვანია იყოს გათვალისწინებული თითოეული რეკომენდაცია, იქიდან გამომდინარე, რომ ვითარება არის საკმაოდ სპეციფიკური, COVID-ის პირობებში სტაციონარები იქნება თუ საკარანტინო სივრცეები, არჩევნების ორგანიზება, ჩატარება, ეს არის ერთგვარი გარმოწვევა საარჩევნო ადმინისტრაციისათვის და არა მხოლოდ საარჩევნო ადმინისტრაციისათვის, თუმცა ადმინისტრაცია მუშაობს იმისათვის, რომ თითოეულ ამ გამომწვევას, რა თქმა უნდა, გაუმკლავდეს. ჯერჯერობით საბოლოო გადაწყვეტილება არ არის მიღებული, როგორც გითხარით, სამუშაო ჯგუფი შეხვედრა იყო, სადაც თითოეული საკითხი განიხილეს და უახლოეს დღეებში მოხდება ცესკოს მიერ ინფორმაციის მიწოდება
უკვე სამუშაო ჯგუფის წევრებისათვის დადგენილების პროექტის სახით და შემდეგ სამუშაო ჯგუფის წევრებს რა თქმა უნდა ექნებათ შესაძლებლობა რომ დამატებით თავისი მოსაზრებები გაუზიარონ ადმინისტრაციას და ამის შემდეგ მხოლოდ კონსენსუსის საფუძველზე იქნება მიღებული დადგენილება რაც მაქსიმალურად მისცემს შესაძლებლობას ჩვენს ამომრჩევლებს რომლებიც იმყოფებიან სტაციონარში რომლებიც იმყოფებიან საკარანტინო სივრცეებში მიიღონ შესაბამისი წესებით არჩევნებში მონაწილეობა დეტალებს უფრო მეც ამასთან დაკავშირებით საკითხიდან გამომდინარე ვერ მოგაწოდებთ სამწუხაროდ თუმცა როგორც კი იქნება საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული რა თქმა უნდა საზოგადოება იქნება ინფორმირებული ამის შესახებ ასევე საზღვარგარეთმყოფ პირებს აინტერესებთ თუ სად შეუძლიათ მიიღონ დეტალური ინფორმაცია საზღვარგარეთ მდებარე უბნებზე ანუ პროცედურის შესახებ საარჩევნო ადმინისტრაცია რა თქმა უნდა ზრუნავს იმაზეც რომ საქართველოს მოქალაქეები რომლებიც იმყოფებიან საზღვარგარეთ მათაც ჰქონდეს შესაძლებლობა არჩევნებში მიიღონ მონაწილეობა შესაბამისად ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ძალიან მჭიდროდ ითანამშრომლა საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროსთან იმისათვის რომ იმ ქვეყნებში სადაც არსებობს საკონსულოები სადაც არსებობს სახელმწიფო წარმომადგენლობა ასე ვთქვათ ოფიციალური და სადაც არის იმ რაოდენობის ამომრჩეველი რომ არის შესაძლებელი გაიხსნა საარჩევნო უბნები ყველგან იხსნება. შესაბამისად, ამ დროისათვის საარჩევნო უბნები გაიხსნება 38 ქვეყანაში 55 საარჩევნო უბანი, თუმცა რა თქმა უნდა, აქ არის გასათვალისწინებელი იმ ქვეყნებში არსებული COVID ვითარებაც. შესაბამისად საარჩევნო ადმინისტრაცია მაქსიმალურად უზრუნველყოფს და დაეხმარება თითოეულ მოქალაქეს იმაში რომ მიიღონ მათ არჩევნებში მონაწილეობა თუმცა დამატებით ასევე გასათვალისწინებელი არის კონკრეტულად არჩევნების დღისათვის არსებული რეგულაციები რა იქნება იმ კონკრეტულ ქვეყანაში რაც შეეხება თვითონ მონაწილეობის მიღებას პირი რომელიც იმყოფება საზღვარგარეთ და სულ საარჩევნებში მონაწილეობა მიიღოს მას ის უნდა იდგეს საკონსულო აღრიცხვაზე ან მას უნდა ჰქონდეს რეგისტრაციის მისამართი საზღვარგარეთ შესაბამისად ნებისმიერ მოქალაქეს რომელიც საზღვარგარეთ იმყოფება 10 ოქტომბრის ჩათვლით შეუძლია გაიარონ საკონსულო რეგისტრაცია თუ არ აქვს გავლილი და საკონსულო რეგისტრაციის გავლის შემდეგ ისინი კონკრეტული ქვეყნის ამომრჩეველთა სიაში აღმოჩნდებიან თუმცა ხაზი მინდა გაუსვა იმ გარემოებას რომ აქ არის 55 საარჩევნო უბანი და 38 ქვეყანაზე არის საუბარი იმ ქვეყნებში სადაც ჩვენ გვაქვს ოფიციალური წარმომადგენლობები სადაც არის შესაძლებელი რომ გაიხსნა საარჩევნო უბნები და მის შესაძლებლობასაც ჩვენ რა თქმა უნდა გვაძლევთ ასევე რეგისტრირებული ამომრჩევლების რაოდენობა საბოლოოდ მინდა გითხრათ რა რეკომენდაციებს მისცემდით ამომრჩევლებს ში მყოფი იქნება თუ საზღვარგარეთ მყოფი იქნება საარჩევნო უბანზე ასე ვთქვათ უსაფრთხოებას და უსაფრთხოების ჯანმრთელობის დაცვასთან დაკავშირებით მსგავსი მოთხოვნები არის ამომრჩევალს უნდა ეკეთოს რა თქმა უნდა პირბადე ის უნდა იცავდეს იმ კონკრეტულ წესებს რა წესებიც არის გათვალისწინებული მას შეუძლია გამოიყენოს ინდივიდუალური მოხმარების კალამი და მაქსიმალურად შეეცადოს დაიცვას ის სანიტარულ-ჰიგიენური ნორმები რაც არის გაწერილი საარჩევნო ადმინისტრაცია უზრუნველყოფს იმას რომ თითოეულ მოქალაქეს მიეწოდოს ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით მაგალითად საარჩევნო კომისიები ახორციელებს სწორედ ამ წუთებში ცესკოს ინიციატივას უკვე რამდენიმე წელიწადია ეს ინიციატივა შეეხება საკუთარი თავის გადამოწმებას ამომრჩეველთა სიაში ისინი მთელი ქვეყნის მასშტაბით დადიან სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში სოფლებში ადგილობრივ ცენტრებში ქალაქებში და ამომრჩევლებს აწოდებენ ინფორმაციას თუ როგორ მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა და ასევე როგორ გადაამოწმონ საკუთარი მონაცემები ამომრჩეველთა სიაში აქვე მინდა შესაძლებლობით ვისარგებლო და ამომრჩევლებს უთხრა რომ მათ აქვთ შესაძლებლობა სხვადასხვა ელექტრონული საშუალებებით გადაამოწმონ ამომრჩეველთა მონაცემები ეს არის პლანშეტების მეშვეობით მობილური ტელეფონების საშუალებით ცესკოს ვებგვერდზე არის განთავსებული ამომრჩეველთა ერთიანი სია რომელიც ქართულთან ერთად ასევე არის აზერბაიჯანულ და სომხურ ენებზე ამასთანავე ამომრჩეველთა სია არის ფატვირთული მთელი ქვეყნის მასშტაბით 11500-ზე მეტ სწრაფი გადახდის აპარატში შესაბამისად იქაც არის შესაძლებელი რომ გადაამოწმონ თავიანთი მონაცემები და ამასთან რა თქმა უნდა ამომრჩეველთა სიის საჯარო ვერსია არის გამოკრული საუბნო საარჩევნო კომისიებში და ამომრჩევლებს აქვთ შესაძლებლობა რომ მიიღონ ინფორმაცია თუ სად არიან ისინი კონკრეტულად რეგისტრირებული სად არის მათი საარჩევნო უბანი იმ შემთხვევაში თუ კი რაიმე ხარვეს აქვს ადგილი მათ რა თქმა უნდა შეუძლიათ დროულად მიმართონ საუბნო საარჩევნო კომისიებს ან და იუსტიციის სამინისტროს სახელმწიფო
სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს. Ოღრმეს მადლობამი და გადაგიხადოთ ქალბატონო ანა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდა ცენტრალური საარჩევნო კომისიის პრესპიკერი ანა მიქელაძე. Მადლობას გიხდით თქვენ. Ამით ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა, ჩვენ კიდევ შევხვდებით ერთმანეთს მომავალ შეხვედრამდე.